იცით რომ მე სამოქალაქო აქტივიზმიდან მოვდივარ და სტუდენტური გაფიცვები, აქციები, წინააღმდეგობები ჩემთვის ნაცნობია. იცით რომ შრომითი უფლებები ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. დღეს 1 მაისი დაღამდა. შესაბამისად, მინდა რომ სტუდენტებს მოუწოდო, რომ გაიფიცონ. მოაწყონ გაფიცვები უნივერსიტეტებში. ეს არის გადამწყვეტი მოვლენა. და მინდა ვთხოვო იმ ადამიანებს, ვისთან ერთადაც ვიბრძოდი ჭიათურაში, კაზრეთში, ტყიბულში, ზესტაფონში, საქართველოს რკინიგზაში, მთელი საქართველოს მასშტაბით. ის რისთვისაც ჩვენ ვიბრძოდით შრომითი უფლებები, შრომის უსაფრთხოება. ეს არის ევროპული. ეს არის ევროპული და ამას გვართმევენ, ამ მომავლის წარმევა უნდა და თქვენც უნდა გამოხატოთ წინააღმდეგობა. წლების განმავლობაში ხომ ერთად ვიდექით და ვათენებდით ღამეებს. თქვენს ქალაქებში, სადაც ინდუსტრიული რაღაც მანქანის ქვეშ თქვენი უფლებები ირღეოდა. და რას ვამბობდით, რომ ევროპაში ისე იყო და ვითხოვდით ევროპულ სტანდარტებს და ვთხოვთ, რომ არ დაკარგოთ ის, რისთვისაც ჩვენ ვიბრძოდით. რისკენაც მოუწოდებდით, იქნებოდა ეს ბიზნესი, ინვესტორი, ხელისუფლება, შრომის ინსპექცია, სოციალური დაცვის სამსახურები თუ ასე შემდეგ. გთხოვთ, გამოხატეთ თქვენი პოზიცია. გადით გაფიცვებში. სტუდენტებს, რისთვისაც მნიშვნელოვანია ხარისხიანი განათლება, ხელმისაწვდომობა, სტუდენტური საცხოვრებლები. ამ პროცესში ცალსახაა, რომ ეს ყველაფერი მიიღწევა ევროპაში და არა რუსეთში. სადაც ჩამყაყებული, გაუბედურებული, დაჭერილი სამოქალაქო აქტივისტები და დაჩაგრული შრომელები, დაჩაგრული სტუდენტები არიან და ჩვენ არ გვინდა ესეთ ქვეყანაში ცხოვრება. გთხოვთ, გაიხსენეთ საკუთარი მოცემულობა, რაშიც ცხოვრობთ და სად გვინდა ვიყოთ და ჩვენ გვინდა ვიყოთ ევროპაში, სადაც არის ხარისხიანი განათლება და შრომითი უფლებები დაცული.